მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა. რამდენიმე წუთში თქვენ გეცოდინებათ მთელი კვირის პროგნოზი. ტარო გაიშლება ორ ვარიანტად. რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა, გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ 100%-ით ასრულდება და რეზონირდება თქვენთან მიმართებაში. თქვენ თვითონ მიხვდებით, ვისაც მიესადაგება ეს ინფორმაცია. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი ტაროს საჯარო გაშლები. თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული, ან პირიქით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული. პირველი ვარიანტი. ესე იგი, მთელი კვირის პროგნოზი. ეს თვალწინ მოხდება არკანების ამოღება. ვეცდები, რომ უშეცდომოდ და აი ესეთნაირად რომ იყვნენ არ დამჭirdეს ვიდეოს რედაქტირება შემდეგ და როგორც გაჩვენებთ, აი ესევე ავტვირთავ YouTube-ზე. ესე იგი, პირველი შეკითხვა. როგორ ხედავთ ტარო ერთი კვირის მანძილზე? პირველი შეკითხვა. ტარო გაიშლება სქემის მიხედვით. პირველი შეკითხვა. მეორე. რა მოვლენებით იქნება გამორჩეული ეს ერთი კვირა? მეორე. მესამე. თქვენი ემოციები, ფიქრები, ინტერესი ამ ერთი კვირის მანძილზე. მეოთხე. თქვენი ჩანაფიქრი, რომელიც ამ ერთ კვირაში უნდა გაირკვეს. მეხუთე. ტაროს რჩევა თქვენთვის. ერთი წამი. კურსასმენის გაკეთება დამავიწყდა. პირველი შეკითხვა. როგორ ხედავთ ტარო ერთი კვირის მანძილზე? როგორ ხედავთ? ერთი კვირის მანძილზე თქვენ გაგიმართლებთ უფრო ფინანსურად, მატერიალურად. გამოჩნდება რაღაცა გზები, რომ როიტყვენ, აი გზა გაიხსნება რაღაც ესეთი ფინანსური არხი. თითქოს რაღაცა ღვთისმადლია პირდაპირ, აი ისეთი მოულოდნელი რაღაცა გზა, რაღაცა გამოსავალი, საიდანაც გამოჩნდება თქვენი ფინანსური დამატებითი შემოსავალი, რაღაც აი ასეთი. და თავისუფლად შეიძლება ჩაითვალოს როგორც ღვთისმადლი, აი საჩუქარი. მეორე, რა მოვლენებით იქნება გამორჩეული ეს ერთი კვირა? აბა ნახოთ, რა მოვლენებით იქნება გამორჩეული. მოვლენები, რაც შეეხება პირადის საკითხებს, აქ გამოჩნდა პირადის საკითხები, გამოჩნდა პარტნიორული ურთიერთობა, რაც პარტნიორს უნდა რაღაც თქვენთან ურთიერთობა, მაგრამ თავს იკავებს. ეს თქვენი პირადი საკითხები გამოჩნდა. მესამე, თქვენი ემოციები, ფიქრები, ინტერესი. თქვენი ფიქრები და ინტერესი მიმართულია თქვენი პარტნიორისკენ. თქვენი პარტნიორისკენ თუ როგორ ასე ვთქვათ, როგორ ჩაიგდოთ ხელში, არა, ну, ასე უხეშად არ მინდა ვთქვა. როგორ დაიმორჩილოთ აი ეს თქვენი პარტნიორი, როგორ წამოიყვანოთ თქვენს ჭკუაზე, როგორ ააწყოთ მასთან ურთიერთობა, აი ეს ერთი კვირა თქვენი გონება დაკავებული იქნება მაგითი. მესამე, მეოთხე. თქვენი ჩანაფიქრი, რომელიც ამ ერთ კვირაში უნდა გაირკვეს. თქვენი ჩანაფიქრი. აი შემოკარგო თქვენი ჩანაფიქრი ამ ერთ კვირაში გაირკვევა. სხვათაშორის კმაყოფილი ჩანხართ. კმაყოფილი, მაგრამ აი რამდენად ექნება გრძელვადიანი გაგრძელება, ეს უკვე საკითხავია. ეს უკვე არის პერსონალური გაშლის თემა. მეხუთე ტაროს რჩევა თქვენთვის. აქ მოვიდა ესეთი არგანი, რომელიც მოითხოვს თქვენგან მეტ სერიოზულობას, გადახედვას, სიტუაციების გადახედვას, რომ რამე არ შეგეშალოთ. აი შემოკარგო, აქაც ამოვიდა ესეთი რაღაცა. ნაადრევი სიხარული არ გამოგივიდეთ რამეში,
აი უფრო ნაადრევი სიხარული აი აქ ჩანს, აი აი ეს არის ნაადრევი სიხარული, დიდი სიხარული, რომელიც ჩერდება ერთ დონეზე. და იმის იქით განვითარება აღარ აქვს. და ამიტომ თქვენ ესე იგი ხიბლში ნუ ჩავარდებით, აი ზამაიც ამ დიდი სიხარული და ბედნიერებით. უნდა გადაიხედოს რაღაცა სიტუაცია, რომელსაც თქვენ გეგმავთ ამ კვირაში, იმიტომ რომ ემოციურ გარღვევა ჩანს, რომ ეს სტრესი არ მიიღოთ. ამიტომ გაფრთხილდით, ეს არის გაფრთხილება. ну შეიძლება თავიდან აიცინოთ აი ეს სიტუაცია. ეს იყო პირველი ვარიანტისთვის. ახლა ვნახოთ მეორე ვარიანტი. ძალიან ზოგადად ვსაუბრობ ერთ კვირაზე, ძალიან ზოგადად. ზოგადად რითი იქნება მნიშვნელოვანი? მეტი არაფერი. თორე თუ მოვყვები ახლა სათითაოდ შაბათი, სამშაბათი, ოთხშაბათი, მაშინ შეიძლება 3 საათი წარგვეყოს, ხო, საუბრისთვის. ზოგადად ვსაუბრობ თელ კვირაზე, როგორი იქნება ეს კვირა. მეორე ვარიანტისთვის. პირველი შეკითხვა, როგორ ხედავთ ტარო ერთი კვირის მანძილზე ჩანს თქვენი დეპრესიული ჩაფიქრებული ხასიათი კი არა და განწყობა, რაც დაკავშირებულია რაღაც გაურკვევლობასთან, რაღაც აი ლოდინის რეჟიმია თითქოს, ლოდინის რეჟიმი აი ესეთი ადამიანისგან, რომლისგანაც გაურკვევლობაში ხართ, იცით? ეს უფრო ალბათ დაკავშირებულია, უფრო ალბათ კი არა, უფრო მეტად დაკავშირებულია თქვენს პარტნიორთან. ვერ გარკვეულ ხართ უბრალოდ რა უნდა, რისთვის წავიდა თქვენგან. და ის გაინტერესებთ და ამაზე ხართ უბრალოდ ფიქრობთ, ვერ გამოდიხართ აი ამ ფიქრებიდან. ხო, ეს ერთი კვირა მოკლედ მაღაზია არის, აი ეს ჩანს ერთი კვირის, აი ეს ფიქრები თქვენი. მეორე, რა მოვლენებით იქნება გამორჩეული ეს ერთი კვირა თქვენ ცხოვრებაში? აბა ნახოთ მეორე. რა მოვლენებით? ახალი ურთიერთობა ან იგივე პიროვნებასთან შეხვედრა. მაგრამ უფრო სავარაუდოდ ახალი ურთიერთობა. იცით როგორი ურთიერთობა? ძალიან ისეთი სწრაფად რომ მოგეწონებათ ერთმანეთი, მაგრამ რამდენად გრძელვადიანია ეს ურთიერთობა, ეს უკვე პერსონალური გაშლის საკითხია. აი აქ ძალიან ისეთი ორი ახალგაზრდა, რომელიც მოხიბლულები არიან ერთმანეთთან ურთიერთობით, საუბრებით, მეგობრობით და ასე შემდეგ. მეორე, ეს ჩანს აი ეს ახალი ურთიერთობა ჩანს ამ კვირაში. შემდეგ მესამე, თქვენი ემოციები, ფიქრები, ინტერესი. აბა ნახოთ თქვენი ემოციები, ფიქრები, ინტერესი. ქალური ინტერესი. თქვენ ამოხვედით ქალბატონო. ეს გაშლა თქვენ გეკუთვნით ქალბატონს, ამოხვედით. ქალური ინტერესი ხართ, ქალური ემოციები, ქალური გრძნობები გაინტერესებთ თქვენი. და ისე იგი თქვენი ჩანაფიქრი, რომელიც ამ ერთ კვირაში უნდა გაირკვეს. აბა ნახოთ თქვენი ჩანაფიქრი, როგორ ხედავს თქვენს ჩანაფიქრს? თქვენი ჩანაფიქრი, რაზედაც ფიქრობთ, რაც ამოვიდა აქაც, აი მთელი კვირა, აი რო თქვენ ძალიან დამძიმებული ხართ აი ამ ფიქრებით და ამ ერთ კვირაში აბა გარკვევა თუ ჩანს აი ამ სიტუაციის. ამ ერთ კვირაში მთლიანად გრძელდება ეს ერთი კვირა აი ამ ემოციებით. ხომ გესმით, ამ დეპრესიული ემოციებით გრძელდება. ძალიან ცუდი რომ ვერ გამოდიხართ აი ამ ემოციებიდან, მაგრამ თან იცით ჩანს აი ესეთი ახალი გაცნობა ჩანს, ახალი პიროვნება ჩანს ვიღაც. შემდეგ მეხუთე, თქვენი ჩანაფიქრი, რომელიც ახო მეხუთე ტაროს რჩე, არა ერთი წამით მეოთხე გამომრჩა. თქვენი ჩანაფიქრი, რომელიც ამ ერთ კვირაში უნდა გაირკვეს. არა, ეს არისო. აი, ბოდიში, ესე იგი თქვენი ემოციები, ფიქრები და ინტერესი, ხო, თქვენი ემოციები, ფიქრები და ინტერესი იყო აი ასეთი, თქვენი ემოციები, ფიქრები და ინტერესი. თქვენი ქალური ემოციები, ფიქრები, ძალიან ისეთი მძიმე ფიქრები, ძალიან მოლოდინის რეჟიმში ფიქრები და ემოციური გარღვევა, გულის ტკენა. სიტუაცია ისეთი, რომ აი ფიქრობთ, როგორ ვიქნები, როგორ იქნება და ასე შემდეგ. მეოთხე, თქვენი ჩანაფიქრი, რომელიც ამ ერთ კვირაში უნდა გაირკვეს. აბა ნახოთ.
თქვენი ჩანაფიქრი, რომელიც ამ ერთ კვირაში უნდა გაირკვეს. Ქენი ჩანაფიქრი, რომელიც ამ ერთ კვირაში უნდა გაირკვეს. Ამ ერთ კვირაში ვერ ეტევა ეს პროცესი, რაც გაინტერესებთ რომ გაირკვეს, შემოგარგო. დაბნეულობას აქვს ადგილი და რაღაც გაურკვევლობას აქვს ადგილი. აქ ცოტა ისეთი ინფორმაცია მოვიდა, კარგი იქნებოდა რომ შემკითხველი მეჯდეს ახლა წინდა რამდენიმე შეკითხვა მიჩნდება მასთან. ძალიან ისეთ პიროვნებაზე აქ საუბარში უმდგარ ჩამოუყალიბებელი პიროვნება, რომლის სიტყვასაც ვერ ენდობა ადამიანი. თქვენ ასეთ ადამიანზე ფიქრობთ. არ არის სანდო პიროვნება ეს, მისგან ადვილია მოტყუება, გადაგდება და ასე შემდეგ. აქ ჩანს თქვენი ძალიან ისეთი ინტიმური პირადული საკითხი, რასაც ახლა ხმამაღლა ვერ ვიტყვი. მეხუთე ტაროს რჩევა თქვენთვის. ტაროს რჩევა თქვენთვის, ნახოთ აბა. აი ჩემო, ტაროს რჩევა თქვენთვის ასეთი, რომ აი ეს რაც არის, რაც ხდება ხო, თქვენ გაქვთ იმდენი ინტუიცია, რომ თქვენ მიხვდეთ რას აკეთებთ, ვისთან გაქვთ საქმე და რა გზას ატკეხართ. ამიტომ გადააფასეთ თქვენი ურთიერთობა, თქვენი ცხოვრება და ეცადეთ რომ რამენაირად სწორ გზაზე გაწონასწორდეთ და იმ გზით იაროთ. თქვენ გაქვთ გადახვეული გზიდან და სწორედ ამიტომ წვალობთ, რომ თქვენი გზით არ მიდიხართ. ამიტომ წვალობთ. მონახეთ თქვენი გზა, თქვენი დანიშნულება იყოვეთ ცხოვრებაში და ყველაფერი კარგად იქნება. აი ნახეთ, აი ამ შემთხვევაში თქვენ როგორ იქნებით, ნახეთ, თუ თქვენ გზაზე დადგებით ნორმალურად. შანს თქვენი ბედნიერება, აი თქვენი ფინანსური, როგორც ბიზნეს ვუმენი, აი ესეთი ფინანსურად ძლიერი ქალბატონი და ეს ამავე დროს მოიაზრება როგორც ოჯახის დედა, ოჯახის ქალი. თქვენ ოჯახშიც იქნებით, ოჯახშიც მოხვდებით, ანუ დაოჯახებაც ჩანს ბედნიერება. და ეცეთ რა არის, ქვეცნობიერ დონეზე ინტუიციაც გაქვთ თქვენ კარგად განვითარებული ინტუიცია. მე მგონი თქვენ ხვდებით ტაროს გარეშეც რაც ხდება თქვენ ცხოვრებაში, ინტუიციის ხმას მიყევით და არინანებთ, სწორგზაზე დადგებით. აი ესეთი იყო მეორე ვარიანტი მთელი კვირის პროგნოზი. მეორე ვარიანტისთვის ვიღაცაზე რეზონირდებოდა ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე არა. ამიტომ არ გეწყინოთ, არ გაბრაზდეთ, რომ ვიღაცები მერე მწერენ, რომ რას ისულელია, რას ბოდავთ, ჩემზე არასრულდა, არ რეზონირდა. ეს არ არის ჩემო კარგებო პერსონალური გაშლა, რომ რეზონირდეს. თქვენ არ ხართ ერთი და ორი, თქვენ ხართ ბევრი, 5000 ადამიანი. შეიძლება 5000 ადამიანი მოიაროს ამ ვიდეო. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. უკაცრავად, როცა მნახველი ნახავს მას. ეს იქნება ერთ კვირაში, ორ კვირაში, ერთ თვეში თუ ერთ წელიწადში. ყოველთვის აქტუალური იქნება. და გარანტიასაც ვერ ვიძლევი და არ ვიძლევი, რომ არ მოგატყუოთ, რომ რეზონირდება თქვენთან მიმართებაში და აი ესე იქნებით და ისე იქნებით. ეს არის საჯარო გაშლა. ჩათვალეთ, რომ თავი შევიქციეთ. არიან ვიღაცები, ვიზედაც რეზონირდება. და მისთვის არის ეს ვიდეო. გამოიყენეთ აი ეს ინფორმაცია თქვენ, ვიზედაც რეზონირდა. პირველი, მეორე ვარიანტი. ორი განსხვავებული ინფორმაცია წამოვიდა. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა ტარო რაიდერისგან. ესე იგი, მოგაწოდეთ ესეთი კვირის პროგნოზი, ინფორმაცია. კიდევ მესამე ვარიანტი დავამატო. ოდი დავამატებ მესამე ვარიანტსაც. მეტი მრავალფეროვნებისთვის. დავამატებ მესამე ვარიანტსაც. ვნახოთ. მესამე ვარიანტი. კვირის პროგნოზი. მესამე ვარიანტი.
პირველი შეკითხვა. როგორ ხედავთ ტარო ერთი კვირის მანძილზე? თქვენ როგორ ხედავთ ტარო ერთი კვირის მანძილზე? ერთი კვირის მანძილზე თქვენ ხართ სხვერპლი რაღაც ისეთი სიტუაციების, როცა თქვენგან მიაქვთ ენერგია. ანუ რაზეა საუბარი? ეს ენერგია პირდაპირ კი არ მიაქვთ, არამედ ვიღაცა განერვიულებთ, რაღაცა სიტუაცია შეიქმნება ისეთი, რომ დაფიქრდებით, ინერვიულებთ, ემოციები ჩანს აქ. გესმით? აი ასეთნაირად. როგორ ხედავთ ტარო ერთი კვირის მანძილზე? აბა ვნახოთ, როგორ აღწევთ თავს ამ სიტუაციას? შენივრად კარგად რაღაცა იწყება თქვენ ცხოვრებაში, რაღაც ფინანსური თვალსაზრისით ახალი რაღაცა, კრეატიული რაღაც ახალი საქმიანობა და წარმატებაც ჩანს. რა მოვლენებით იქნება გამორჩეული ეს ერთი კვირა? აბა ვნახოთ მეორე. რა მოვლენებით იქნება გამორჩეული ეს ერთი კვირა? ეს ერთი კვირა ჩანს ადამიანი, რომელიც ძალიან ისეთ დისტანციას იჭერს თან, უნდა თქვენთან ურთიერთობა, თან იკავებს თავს, თქვენ მოგწონდეს პიროვნება, თქვენი უპირატესობა ჩანს ამ ურთიერთობაში. მოდით ნახოთ, აბა შევეკითხები, რამდენად გადმოდგავს ის პიროვნება ნაბიჯს თქვენკენ. აი ნახეთ, ფორტუნა რა თქმა უნდა გადმოდგავს ნაბიჯს, აბა საწავა იმდენა, იმიტომ რომ თქვენ ხართ ძლიერი ფინანსურად. ესეც არის, ეხლა ცუდად კი არ გამიგოთ ფინანსურად, რომ ხართ ძლიერი, იმიტომ დაინტერესდება მითი, თუმცა არც მაგე არ არის გამორიცხული. მეორე, მესამე, თქვენი ემოციები, ფიქრები, ინტერესი მთელი კვირის მანძილზე. მთელი ემოციები, ფიქრები, ინტერესი. რაღაცა სულელური ნაბიჯი არ გადადგათ, ჩემოკარგო, წინასწარ გათვალეთ ყველაფერი და ისე გადადგეთ ნაბიჯი, ისე გააკეთეთ რაღაცა საქმე, ისე შეხვდით ვიღაცას, ისე დაამყარეთ ურთიერთობა, ისე წამოიწყეთ საქმე ტყვიანურად. მეოთხე, თქვენი ჩანაფიქრი, რომელიც ამ ერთ კვირაში უნდა გაირკვეს. თქვენი ჩანაფიქრი, რომელიც ამ ერთ კვირაში უნდა გაირკვეს, ასრულდება თქვენი ჩანაფიქრი ხუთიანზე. თქვენ შეგწევთ ყველანაირად უნარი, რომ აი თქვენ შეკუაზე წამოიყვანოთ ეს სიტუაცია. თქვენ ხართ ლიდერი ამ სიტუაციაში, თქვენ ხართ გამარჯვებული ამ სიტუაციაში. ეს სიტუაცია დამთავრდება და თავიდან ბოლომდე იქნება თქვენი გამარჯვებით. ტაროს რჩევა თქვენთვის, აბა ვნახოთ, ერთი კვირის მანძილზე რას გირჩევთ თქვენ ტარო? რას გირჩევთ? შეინარჩუნოთ გაწონასწორებულობა, ნუ იქნებით მთლად ემოციებს ნუ მიეცემით, უფრო გაწონასწორდით და უფრო მყარად დადეგით თქვენს იმაზე, რა ქვია, საფუძველი უფრო მყარად იდეგით თქვენს აზრებზე. სულიერი სიმშვიდე შეინარჩუნეთ, ნერვებიც და ასე შემდეგ. აი აბა ვნახოთ, ერთი აქ ტაროს რჩევა თქვენთვის, რასთან დაკავშირებით გირჩევთ? აჰა, აი ეს უფრო არის გაფრთხილება თქვენს ფინანსებთან, კარიერასთან და ბიზნესთან დაკავშირებით. აი ეს რჩევა, რომ შეინარჩუნოთ გაწონასწორებულობა. შეიძლება ითქვას, რომ მაინც არ გიმართლებთ პირადულში ისე, როგორც ფინანსების მიმართულებით. გესმით? ფინანსურად კარგად გრძნობთ თავს, მაგრამ ცოტა მარტოობას გრძნობთ თავს პირადული თვალსაზრისით. აი ეს იყო მესამე ვარიანტიც, რომელიც ასე ვთქვათ ბონუსის სახით დავამატე, იმიტომ რომ ეს ორი ვარიანტი ცოტა იყო, ცოტა მეცოტავა. ასე შემოკარგებო, ვისაუბრეთ მთელი კვირის ამბებზე, თუ როგორი იქნება მთელი კვირა თქვენთვის. სამ ვარიანტად გაიშალა. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწკაფეთ, გამოხატეთ მადლიერება. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის განვითარებისთვის. ტაროს გაშლის, ესე პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ, 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Skype-ში, Messenger-ში. კიდევ რა დაგვრჩა? ო, ისედაც შეგიძლიათ დამირეკოთ. დავთქვათ დრო, საათი. მოამზადეთ წინასწარ თქვენი შეკითხვები
და გავშალოთ ტარო. ასეთი მომსახურება არის ფასიანი. ზოგჯერ შეკითხები იმდენია ხოლმე, რომ ერთ საათზე მეტხანს საუბრობთ მე და შემკითხველი. აი ასე მიმდინარეობს პერსონალურად ტაროს გაშლა. მადლობა ჩემო კარგებო ყველას, ვინც მიყურებთ, ვინც მისმენთ, ვინც იწერთ ჩემს არხს და ვინც გამოიწერეთ, ვინც სტუმრის სტატუსით ხართ შემოსული. მადლობა ყველას. უღმესი მადლობა და მინდა გისურვოთ მთელი კვირა ყოფილიყოს თქვენ ცხოვრებაში წარმატების მომტანი, წარმატების, კრეატიულობას, ნიჭიერებას, სიმშვიდეს, სულიერ სიმშვიდეს გისურვებთ და არამარტო თქვენ, არამედ მთლიანად სრულიად საქართველოში დამყარებულიყოს ადამიანური მიდგომები ადამიანებს შორის და სულიერი სიმშვიდე, მიტევება. აი რაღაცა ესე, რაც ძალიან გვჭირდება ჩვენ ქართველებს და ასეთივე ინფორმაციაც, რომ მოდიოდეს ტელევიზიიდან, კარგი იქნება. მიტევება, მიტევება და ურთიერთსიყვარული და არა დასჯა, მოკვლა, განადგურება და ასე შემდეგ. კარგით, ღვთისმფარველობა ქონოდეთ, მომავალ შეხვედრამდე.